ევროკავშირის 9 პირობის განხილვა ხელისუფლებამ ისე მოაწყო, რომ წამყვანი არასამთავრობო ორგანიზაციები არ მიიწვია. ქართულმა ოცნებამ საბაბი მოძებნა და მესამე სექტორის მნიშვნელოვანი ნაწილი სამუშაო პროცესიდან გამოთიშა. Შეხვედრას დაესწრო ოპოზიცია პარტია ლელოს გამოკლებით. ლელოს სამუშაო პროცესს ფარს უწოდებს, რადგან მიაჩნია, რომ მართველი პარტია დროს აჭიანურებს და საერთოდ არ გეგმავს პუნქტების შესრულებას. იგივე თქვა იმ ოპოზიციამაც, რომელიც შეხვედრაზე იმყოფებოდა. მომდევნო შეხვედრა სასამართლოს პუნქტზე იმართება, მაგრამ ხელისუფლება კლანის არსებობასაც კი არ აღიარებს. სოფო ვარდიაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში დეტალებით. ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული დღევანდელი შეხვედრა პარლამენტში, რომლის მიზანიც იყო ევროკომისიის 9 დათქმის შესრულებაზე მუშაობა, სწორედ ამ 9 პუნქტიანი პირობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტის დარღვევით წარიმართა. კერძოდ კი, ინკლუზიურობისა და პოლიტიკური ოპოზიციისა თუ სამოქალაქო საზოგადოების ფართო ჩართულობის გარეშე. ეს ინკლუზიურობა და ფართო ჩართულობა კი 9 პუნქტიან რეკომენდაციებში რამდენჯერ მიანახსენები. მართალ პარტიას წინასწარ ჰქონდა გაცხადებული, რომ სამუშაო ჯგუფში ეპატიჟებოდა ყველა ოპოზიციურ პარტიასა და არასამთავრობო ორგანიზაციას. დღეს კი გაირკვა, რომ შეხვედრას მათი სურვილის მიუხედავად არ ესწრებოდნენ ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციები. მათ დასწრების თხოვნით პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართეს, თუმცა ქართულმა ოცნებამ არ მიიწვია. როგორც ჩანს, მათ არ სურთ, რომ ეს პროცესი იყოს ფართო ჩართულობითი, ანუ ფართო ჩართულობით პროცესის შემთხვევაში ყველა აქტორს უნდა ეძლეოდეს შესაძლებლობა ჩაერთოს და მოსაზრებები მოისმინოს, განსხვავებული იქნება თუ კრიტიკული. პარლამენტისთვის უფრო კომფორტული არის, რომ მაქსიმალურად მცირე რაოდენობის საზოგადოებრივი ორგანიზაციები იყვნენ ჩართულები, რაც შეიძლება დაახშოს კრიტიკული აზრის გამოხატვის სივრცე, სწორედ ასე შეიძლება აიხსნას დღევანდელი გადაწყვეტილება. პლატფორმის დაწოვება განპირობებული იყო იმით, რომ გარკვეულ ორგანიზაციებს, მათ შორის ჩვენს ორგანიზაციას უფლებები საქართველოს ჰქონდა განსხვავებული ხედვა პლატფორმის მართვასთან დაკავშირებით და ეს აღნიშნავს იმას, რომ ის ორგანიზაციები, რომლებმაც დატოვეს პლატფორმა, შემდგომ არ გამოთქვავენ სურვილს ან არ აგრძელებენ მუშაობას ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე. ფართო ჩართულობის მაგალითად ქართულმა ოცნებამ შეხვედრაზე აღმოსავლეთ პარტნიორობის პლატფორმის წევრების ყოფნა წარმოაჩინა. ამ პლატფორმასთან პარლამენტი თანამშრომლობს, თუმცა მასში რეკომენდაციებზე მომუშავე სხვა ორგანიზაციები არ არიან. მათ პლატფორმა მართვის წესებზე შიდა შეუთანხმებლობის გამო დატოვეს. ქართულმა ოცნებამ კი გავლენიან ორგანიზაციებს ეს ჩაუთვალა მთავარ ხარვეზად და მათი მიწვევა სამუშაო ჯგუფში საჭიროდ არ მიიჩნია. უვინმე სურვილი ჰქონდა, რომ აი თუნდაც ამ პროცესში ჩართული ყოფილიყო, საკუთარი კონტრიბუცია შეეტანა, მე არ მესმის უბრალოდ, რატომ გახდა აუცილებელი მაგალითად არც თუ ისე დიდი ხნით ადრე ამ პლატფორმიდან გასვლა. შიდა რაღაცეები და ასე შემდეგ უფრო მაღალ ადგილზე როა განსაზღვრული, ვიდრე ქვეყნისთვის საზღვრის კუთხით მნიშვნელოვანი პლატფორმაში მონაწილეობა, ამაშია ზუსტად პრობლემა. შეხვედრაზე არც ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის სრული ჩართულობა ყოფილა. შესვლაზე საერთოდ უარი თქვა ლელომ. პარტიაში მიაჩნიათ, რომ პროცესი მხოლოდ დროის გაჭიანურებას ემსახურება და არ არეალურ გეგმას რეკომენდაციების შესასრულებლად. პარტია ასეთ გეგმას თვითონ წარადგენს, რომლის განხორციელებას ქართული ოცნების წასვლის შემდეგ ხელისუფლებაში მოსვლის პირობებში გეგმავს. ქართულმა ოცნებამ 18 თვე დახარჯა არა ევროპული რეფორმების გატარებაში, არამედ ევროპის საწინააღმდეგო დეზინფორმაციულ კამპანიაში. მათი მიზანი და ამოცანა არასდროს ყოფილა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება, რადგან ქართული ოცნება ემსახურება რუსეთს. დღევანდელი შეხვედრიდან არსებითი შედეგი ვერ დაინახეს სხვა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა ფრაქციებმა და პოლიტიკურმა ჯგუფებმაც, რომლებიც დისკუსიას ესწრებოდნენ. მათთვის ეს ფორმატი ზედაპირულია, რომელიც არსებით რეფორმებზე მსჯელობას არისახავს მიზნად. ამის მიუხედავად ოპოზიცია მართველ პარტიას მარტო დარჩენის კომფორტს არ უქმნის და იმედოვნებს, რომ მწვავე საკითხებზე დისკუსიის წამოწევა შეძლებს. დღევანდელმა შეხვედრამ განსაკუთრებული ოპტიმიზმის საფუძველი ნამდვილად არ მომცა, თუმცა იმის გამო, რომ ეს არის ჩვენი ევროპული პარტნიორების მოთხოვნა, ქართულ ოცნებას უწევს გარკვეული სამუშაო შესრულება. და ვინახეთ ერთი რამ, რომ ისაც არსებითი საკითხებია რა ძალაუფლების შენარჩუნების ბერკეტებს ეხება სასამართლო სისტემას, არჩენო პროცესები და ასე შემდეგ, ისინი არ შეასრულებენ, არ ასდიდებით, არის საკითხები, რომელზეც თავად ევროკავშირმა დაბალი სტანდარტები დააწესა და ნაწილობრივ შეასრულებენ, და არის საკითხები, როდესაც ჩვენი ძალისხმევით შეიძლება შეასრულონ. პოლიტიკური ნება არ ჩანს, ეს ასევე ჩანდა რაღაც საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს არის შეხვედრა. შეხვედრისთვის მიუხედავად
იმისა, რომ გარკვეულწილად შესაძლებლობების გაცვლა გამოცვლის შესაძლებლობა არსებობს, რომ არ შეიძლება საუბრობდე კონსენსუსით მიღებაზე გადაწყვეტილების და თვითონ შეხვედრის შემადგენლობაში არ ყავდეს პოლიტიკური სპექტრის სრული წარმომადგენლობა ან არასამთავრობო სექტორის ვთქვათ მნიშვნელოვანი დიდი არასამთავრობო ორგანიზაციები წარმოადგენელი ამ შეხვედრას. მეორე შიგნით დისკუსია საერთოდ არ ხდება. შინ არსობრივი განხილვა არ მიდის. ეს არის პრობლემა, რომ დროს აგარგინებენ ჩვენს მოქალაქეებს. ეს პროცესი რა საქმე მონაწილეობთ? თავისი შინაარსით არის ისეთივე ფორმალიზებული პროცესი რაღაცის ქაღალდზე შესასრულებლად, როგორც იყო 12 პუნქტის შესრულების პროცესი. ევროპული რეკომენდაციების შესასრულებლად ჯერ კიდევ დეკემბერში გამოქვეყნებული სამთავრობო გეგმის მიხედვით პარლამენტში სამუშაო ჯგუფი იანვარში უნდა შექმნილიყო სასამართლოსთან დაკავშირებულ საკითხებზე. მოგვიანებით ქართულმა ოცნებამ სამუშაო ჯგუფების შექმნაზე უარი თქვა და განაცხადა, რომ მნიშვნელოვან საკითხებს პარლამენტის კომიტეტებისა და პლენარულ სხდომებზე განიხილავს. დღევანდელ შეხვედრას საორგანიზაციო სახე ჰქონდა და კონკრეტული გადაწყვეტილებები არ მიუღიათ. რამდენიმე საათიანი დისკუსიის შემდეგ კი ცნობილი გახდა, რომ მომდევნო შეხვედრა, რომელიც ორ კვირაში გაიმართება, სასამართლო საკითხებს შეეხება და საკუთარ ინიციატივას სამოქალაქო ორგანიზაციებიც წარადგენენ. თუმცა მათ შორის კვლავ არ იქნებიან ისინი, რომლებიც ქართულმა ოცნებამ დღეს პარლამენტში არ მიიწვია.